საფასხოლისის მკვიდრმა აკოფაბრამიანმა წელს 35 ტონამდე ვაშლის მოსავალი მიიღო. აქედან 20 ტონა 8 თეთრად უკვე გაყიდა. ფერმერის თქმით მოსავალი დიდია, თუმცა მისი რეალიზების საშუალება ნაკლები. იგი იძულებული ადგზე მის გადამყიდველს ვაშლი მინიმალურ ფასად მიჰყიდოს. აკოფ აბრამიანი ამბობს, რომ ხელისმოვლა პატრონობა და შემდეგ დაბინავება 2000 ლარზე მეტი დაუჭდა, თუმცა აიღებს თუ არა რეალიზაციის შემდეგ დახარჯული თანხის ნახევარს ჯერ არ იცის. ამ წელს ვაშლი იყო ბევრი, მაგრამ ცოტა ჭვიანი იყო, სეტყვა იყო 1-3 ჯერ, 4. 8 თეთრად ჩაბარე რა გაიფასია. მუშაობის ფული არ გამოდის. მაგრამ რა უქნა. ნახევარი ვაშლიც დარჩა ბახში. ერთი 20-25 ტონა. აკოფ აბრამიანის მსგავს სიტუაციაში არიან სოფელსხვილისის სხვა მაცხოვრებლებიც. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ მიერ მოწეულ პროდუქტს ფასი არ აქვს და შესაბამისად დანახარჩს ვერ ფარავს. ამას ემატება ისიც, რომ მოსავალს ხშირ შემთხვევაში სეტყვა აზიანებს, რის გამოც გასაყიდი პროდუქტის რაოდენობა მნიშვნელოვნად მცირდება. ადგილობრივები ყველაზე დიდ პრობლემად სარეალიზაციო ბაზრების არარსებობას ასახელებენ და პრობლემის მოგვარების გზებზე საუბრობენ. ძალიან დაბალი ფასები, დაბალი. ისე ძირი არაფერი. მოდიან, წაიღებენ, ან წაიღებენ, ან არჩებენ, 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 მერე წაიღებენ. ჩვენ ამ სოფელში ღებულობთ ვართ, რომელსაც ვერას აღებენ ეს ხალხი. ვყიდულობ მე 8 თეთრში და ვაბარებთ გორში, აქ არც არ არის ჩასაბარებელი პუნქტი და მიგვა გორში იბარებენ, წვენების ქარხანა. იქ 12 თეთრად ვაბარებთ, აქ 8 თეთრად ღებულობთ. გასასაღებელი პუნქტი არ არის აქ და ეგ არის, აი ეგ არის პრობლემა. სხვილისის ვაშლის რეალიზება, რომ ჭირს, ამაზე გამგებლის წარმომადგენლის თანაშემწეც საუბრობს. მარიამ კაზარიანის თქმით, ამის გამო სოფელში ხეხილი იჩეხება და მის ადგილზე დღეს მოსახლეობის დიდ ნაწილს კარტოფილის მოსავალი მოჰყავს. წელს ამინდების გამო ვაშლის მოსავალი არ იყო ხარისხიანი. წელს ბევრ მამოსახლეობამ მოჭრა ხეები და გადაწყვიტა, რომ ვაშლის მოსავალი არის უფრო შეუხებელი ვიდრე კარტოფილისა. ვერ ახერხებენ რეალიზებას და ბევრი ფუჭდება, აჭმევენ საქონელს, ვაშლებს და კარტოფილი უფრო შემოსავლიანია ვიდრე ვაშლი. ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი ფიქრობს, რომ ვაშლის რეალიზების სერიოზული პრობლემა საქართველოში არ არსებობს. ნუგზარ კავალიძის თქმით, ადგილობრივ ხელს წამყვანი სუპერმარკეტებით ჩაიბარებენ, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ფერმერები პროდუქტის ბრენდირებას ისწავლიან და შესაბამის შეფუთვას მოახდენენ, მისი რეალიზება ბევრად გაუადვილდებათ. ეს აუცილებელია, ანუ იმ თავითვე უნდა ვთქვათ, რომ დღესდღეობით ჩვენი ფერმერული მეურნეობა ემზადება იმისთვის, რომ ხალდაზედ საერთაშორისო ბაზარზე მოხვდეთ, ევროპულ ბაზარზე მოხვდეთ და ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქტი აუცილებელია ევროპის ბაზარზე უნდა გავიდეთ. ამიტომ ამ თავითვე უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ხეხილი იყოს ერთმნიშვნელოვნად ძალიან ხარისხიანი და ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება შეფუთვას. კითხვაზე შესაძლებელია, თუ არა ვაშლის შეფუთვისა და ბრენდირების შემთხვევაში მისი რეალიზება გაადვილდეს, სხვილისელები ვპასუხობენ, რომ ამისათვის დამატებითი ხარჯებია საჭირო. ადგილობრივები ევროპის ბაზარს სკეპტიკურად უყურებენ და ამბობენ, რომ მათი ვაშლის შესაბამის სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებს, რადგან ევროპის ბაზრის მოთხოვნები დიდია. ჩვენი პროდუქტი ჩვენ ისეთი კაჩესტო არა გვაქვს, აი რომ მოიყვანო გემოვნებით კარგი იყოს, მაგრამ იმათ უნდა სლამაზი რაღაცა აწყობილი მე აქ საჭიროა ხალადელნიკები რაღაცა ისეთი რაღაცებია საჭირო, აი ყუთებიც კი ისეთი სტანდარტული ყუთებია საჭირო, სად უნდა ნახო რაღაცა არა ვართ ისეთი დონემდე, სიმართლე რო გითხრა ეგრია და ეხლა რო აიკიდო მეშოკიდა წაიღო ევროპაში ეგრე არ გამოდის. რატომ ვერ გაიტანენ სხვილისელები ვაშლს ევროპის ბაზარზე გასაყიდად, ამაზე ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი საუბრობს. პავლე გიქოშვილი ამბობს, რომ ქართულ ჯიშებს ევროპა არ იცნობს და რეალიზება გაჭირდება. გარდა ამისა, ადგილობრივი ხილის ხარისხის შესაბამის სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს. პავლე გიქოშვილი რეალიზაციის პრობლემის გადაჭრის გზად ვაშლის ახალი ჯიშების გაბრავლებას მიიჩნევს.
Европис базарзе ჩვენი ხილი რო გავიდეს პირველ რიგში ალბათ საჭირო არის ჯიში შეცვლა, იმიტომ რომ ჩვენთან წარმოებული ჯიშებს ევროპა არ იცნობს. შეიძლება უკეთესი გემორთვისებები შეიძლება აქაურ ფერმერებმა ამტკიცონ რომ ჩვენი ჯიში გემრიელი არის, მაგრამ ევროპა პირველ რიგში ევროპა არ იცნობს. მეორეთაც ის ჯიშები რასაც ევროპა იცნობს, ხო? Magalitat chemtvis snobilia da gemurtvisebebit gamoircheva zan gemreli svada sva jishebi sva gemrielebia amito pirveliksi me mimachnia ro jishi unda gamoitsvalos სხვილიში ვაშლის ხებს ამ დროისათვის ადგილობრივების 40% უვლის. ფერმერები ამბობენ, რომ სტაბილური ბაზრის არსებობის შემთხვევაში ერთი ოჯახი მოსავლის რეალიზებით წელიწადში 4000 ლარზე მეტს მიიღებს. თუმცა მათ წინასწარ არასდროს იციან სარდაფებში დასაწყობებული ვაშლის გაყიდვით მოგებას მიიღებენ თუ მოსავლის გადაყრა მოუწევთ. ადგილობრივები გამოსავალს რუსეთის ბაზრის გახსნაში ხედავენ. აი მთის იქით არის ერთი დიდი ქვეყანა, რომელიც უყვართ ჩვენი ვაშლი და ჩვენი ხალხი. რუსეთს გულისხმობ. ხო, აბა, ეგ არის. იხვეწებიან, მირეკავენ, ჩამოიტანე სადა? როგორ ჩავიტანო, რა ჩავიტანო?